ფილმის ამსახველი ჩემი შემოქმედებითი მხარე რო მეჩვენებინა მაყურებლებს და ფაქტობრივად ქონდა ამის შესაძლებლობა ამ პროექტში. ამ პროექტში ფაქტობრივად ჩემ მამას ვიწვნი ამ ყოველაჩემს ნამუშევარს წერა იქნება თუ ინსტალაცია იქნება თუ ვიდეო არტი იქნება პერფორმანსი. ყველაფერი უკავშირდება მამაჩემს, რომელიც 50 წლის განმავლობაში იყო ბათუმის ზღვასთან აბსოლუტურ კონტაქტში, მეთევზე იყო და ბევრი რამ აკავშირებს მამაჩემთან კონკრეტულად ბათუმის წყალს რაც ეხება. და ასევე ვიცი, რომ ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, შესაძლებლობა გააჩნია წყალს მეხსიერების თვალსაზრისით, რომ უამრავ ინფორმაციას ინახავს და ფაქტიურად არც შეცვლილა ჩემი წყლის, ასე ვთქვათ, ცირკულაცია ერთი და იგივე წყალი ტრიალებს ჩვენს დედამიწის ზურგზე, რაც კი კაცობრიობა შეიქმნა და დედამიწა. და ვაცნობიერებ იმას, რომ ძალიან ბევრი რამე უკავშირდება წყალს, როგორც ცოცხალ ორგანიზმს. და საინტერესო, ასე ვთქვათ, ინსპირაცია იყო ჩემთვის, რომ მეაზროვნა და მეფიქრა ამ თემაზე. რაც ეხება ჩემს ინსტალაციას, ეს არის ობიექტი, რომელიც, ასე ვთქვათ, მე წამოვიღე ეგზისტენციალური განზომირებიდან, სადაც იმყოფება მამაჩემის, ასე ვთქვათ, ენერგეტიკული ველი ჩემი წარმოსახვით და გავაზიარე მაყურებელთან ბათუმის თანამედროვე ხელოვნების ცენტრში. Um.